პრობლემები, რომელიც აწუხებს თბილისელებს. აქტუალური თემები და შეკითხვები, რომლებზეც პასუხს უშუალოდ სახელმწიფო მოხელეები გასცემენ. რა ხდებოდა, რა ხდება და რა მოხდება თბილისში. თოქ-შოუ თბილისის დროით. ეკა ვეფხვაძესთან ერთად. თოქ-შოუ თბილისის დროით. საღამშვიდობის პირდაპირ ეთერშია გადაცემა თბილისის დროით. ჩვენი დღევანდელი სტუმარი თბილისის მერიის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროსი გელა ჩივიაშვილი გახლავთ. რა ხდებოდა, რა ხდება და რა მოხდება თბილისში. თოქ-შოუ თბილისის დროით. ეკა ვეფხვაძესთან ერთად. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ და მივესალმებით ჩვენ სტუმარს გელა ჩივიაშვილი, საღამშვიდობის, ბატონო გელა. მოგესალმებით. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. მსმენელებს შევახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 2092-1188, 2092-1189. შეგიძლიათ დარეკოთ სტუდიაში და დასვათ შეკითხვა. შეკითხვები შეეხება, რა თქმა უნდა, ჯანდაცვა, სოციალური მომსახურების საკითხებს. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ. ვისაუბრებთ იმაზე, რა სიახლეებია ამ კუთხით დედაქალაქში, რა ცვლილებებია პროგრამებში და რა ახალი მექანიზმებია განსაზღვრული. ბატონო, დღეს იყო საუბარი, მოდით ამით მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. ოპოზიცია საკრებულოში საუბრობდა, რომ ბიუჯეტში დაახლოებით ძალიან დიდი თანხა, 1.5 მილიონი ლარით მცირდება, 7 მილიონი ლარით მცირდება სოციალური მიმართულებებით და ჯანდაცვის მიმართულებებით პროგრამები. ეს შესაბამება თუ არა სიმართლეზე, რა ხდება ამგო? მინდა დავაზუსტო, რომ კი არ მცირდება, არამედ ხდება თანხების გადათამაშება. ოღონდ ეს თანხები არსად არ მედის, ეს თანხები ძირითადად რჩება, რა თქმა უნდა, ისევ ჯანდაცვის და სოციალური პროგრამების დასაფინანსებლად. კერძოდ კი მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ზაფხულიდან ვამატებთ ახალ პროგრამას. ეს არის აუტიზმის სპექტრით დაავადებული ბავშვების რეაბილიტაციის პროგრამა. მიმდინარეობს ამ პროგრამის დამუშავება და მისთვის გამოყოფილი არის ახალი ცვლილების მიხედვით 500,000 ლარი. გარდა ამისა, ერთ-ერთი ცვლილება შეეხება აგრეთვე C ჰეპატიტით დაავადებული პაციენტების პროგრამას. ამ პროგრამის ბიუჯეტის ცვლილება გამოწვეულია იმით, რომ უკვე თვითონ ჯანდაცვის სამინისტრომ დაანონსა და ფაქტიურად უახლეს მომავალში დაიწყებს ასეთ პირთა მკურნალობის პროცესს, რომელიც გაცხადებული იყო, რომ მთლიანად C ჰეპატიტის ელიმინაცია უნდა განხორციელდეს საქართველოში და შესაბამისად ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროსთან კოორდინაციით ვახორციელებთ უკვე იმ კატეგორიის ადამიანების თანადაფინანსებას განვახორციელებთ, რომელიც არ იქნება მოხვედრილი იმ პროგრამაში. ანუ ჩვენ ითქვა, რომ C ჰეპატიტით დაავადებულებისთვის იხსნება გარკვეული დაფინანსებები, ანუ ეს სიმართლე არ არის. რა თქმა უნდა, ეს სიმართლე არ არის. ეს პროგრამა რჩება პირიქით, მისი მიზნობრიობა გაიზარდა, რომ არ მომხდარიყო ცენტრალური და მუნიციპალური ხელისუფლებიდან დუბლირებული დაფინანსება. დამთხევა არ მომხდარიყო. აქ არის უბრალოდ მხოლოდ და მხოლოდ მიზნობრიობისთან დაკავშირებული თემები და თავისთავად, როდესაც ცენტრალური ხელისუფლება გარკვეული კატეგორიის მოქალაქეებზე იღებს უკვე დაფინანსებას თავისთავზე, ჩვენ უნდა მოახდინოთ ბიუჯეტის კორექტირება, რომ იგივე თანხებით არ განხორციელდეს. აქ რა შეა სხვაობა? C ჰეპატიტ რომ მივბრუნდეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემა და ბევრს აწუხებს. აქ არის ასაკობრივი სხვაობა, თქვა, რა ტიპის პაციენტებს აფინანსებთ? ამ ეტაპზე მიმდინარეობს თვითონ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ამ პროგრამის დამუშავება. აქ ლაპარაკი არის, რომ მოხდება სხვადასხვა კატეგორიის მოქალაქეების, რა თქმა უნდა, დაფინანსება. ეს არის დიაგნოსტიკა და შემდგომში უკვე მკურნალობა. როგორც ეს დაანონსა ჯანდაცვის სამინისტრომ, ეს მკურნალობა მოხდება ამერიკული მხარის მიერ მოწოდებული მედიკამენტით, რომელსაც უფასოდ აძლევს იგი საქართველოს და შესაბამისად, როგორც კი მოხდება ამ პროგრამის დამტკიცება, ჩვენი მუნიციპალიტეტის მიერ განხორციელდება უკვე თბილისის ბიუჯეტით განსაზღვრული პროგრამის ადაპტაცია, სწორედ იმ მიმართულებით, რომ ჩვენ შევავსოთ ის წილი იმ გადასახადებში, რომელიც არ იქნება განსაზღვრული ცენტრალური ბიუჯეტით. ეს ჩვეულებრივი სწორი მიდგომა არის, რომ თავისთავად თავიდან იქნება საცილებული, როგორც აღნიშნეთ, დუბლირებული დაფინანსება. კიდევ რა არის ეს პროგრამები, სადაც შევიდა ცვლილება და თქვა, რაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ? კი ბატონო, ანუ ერთ-ერთი ცვლილება, რომელიც პროექტის წარდგენილია ჯერჯერობით, არის და ამაზე მიმდინარეობს მუშაობა. ეს შეეხება, როგორც აღნიშნეს, ეგ ახალ პროგრამას. ეს არის აუტიზმით დაავადებული სპექტრის ბავშვთა რეაბილიტაცია. ესეც გადათემაშება მოხდა შიდა ჯანდაცვის ბიუჯეტში და უბრალოდ 9.5 მილიონი ლარით, ასევე შიდა
ბიუჯეტით მოხდა დამატება. აგრეთვე ერთ-ერთი ცვლილება შეეხო ეგრეთ წოდებული სამედიცინო და სოციალური სერვისების დაფინანსებას და ეს ყველაფერი თავისთავად მომართვიანობიდან გამომდინარე, განცხადებების ინტენსივობიდან გამომდინარე ხდება და ჩვენ აბსოლუტურად ვჯდებით იმ ბიუჯეტში, რაც დარჩება ამ პროგრამაში, ანუ ხდება 3 მილიონი ლარით კორექტირება ამ ბიუჯეტის და სხვა სერვისებზე გადატანა, ანუ აქ ლაპარაკი არის მერიის სხვა სერვისებზე გადატანა, თუმცა ეს რა თქმა უნდა არამც არ გამოიწვევს რაიმე სოციალური პრობლემების შექმნას ან თბილისის მოქალაქეებისათვის. პირიქით ამ მიმართულებით კიდე უფრო მიზნობრივი პროგრამები იზრდება და ამის დასტურია თუნდაც 2015 წელში სამი ახალი პროგრამის გაჩენა, როგორიც არის ლეიკემია, ცეჰეპატიტი და ახლა უკვე აუტიზმით დაავადებული. რა არის კიდე ჯანდაცვა, ძალიან მნიშვნელოვანია, ხშირად ისმებო ხოლმე ამ კუთხით ხალხურ შეკითხვები ჩვენთანაც, აი ეს პროგრამები თქვათ პენსიონერებისთვის განკუთვნილი. მე პირველ რიგში გამოყოფდი ახალ პროგრამას, რომელიც იყო ლეიკემით დაავადებულ პირთა დაფინანსება, ანუ ეს პროგრამა ითვალისწინებს ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციას იმ პაციენტებში, რომელსაც ქიმიოთერაპიით უკვე ფაქტიურად აღარ შეუძლიათ მკურნალობა. ეს ერთ-ერთი მძიმე პრობლემა იყო თბილისის მოქალაქეებისათვის და შესაბამისად თბილისის მერიამ 2015 წლიდან დაიწყო ეს ოპერაცია, ანუ ეს სამედიცინო სერვისი საქართველოში არ არის შეჯიდობით ხელმისაწვდომი და შესაბამისად ხორციელდება მისი დაფინანსება საზღვარგარეთ სუბსიდიის წესით და ყველა მოქალაქეს, რომელსაც დაუდგინდება ლეიკემია და რომელსაც უკვე დაუდგება აუცილებლობა რომ ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციის გარეშე მისი ცოცხლის დაემუქრება საფრთხე, მერია თავის თავზე იღებს ოპერაციული ნაწილის დაფინანსება. მოდით ვისაუბროთ სოციალურად დაუცველებზე. ეს არის ფენა, რომელსაც მუდმივად აქვს ხოლმე პრობლემები, იყო წინა ხელისუფლების დროსაც. რა არის ბიუჯეტში გათვალისწინებული ამ ადამიანებისთვის და აი მე მაინტერესებს მომართვიანობაც როგორ არის? რა შეიძლება სოციალურად დაუცველებს? მინდა თქვა, რომ 2015 წლიდან საკმაოდ მრავალმხრივად არის წარმოდგენილი სოციალური დახმარებები, რომელიც გაიცემა მერიის მიერ. Ну, შეიძლება ეს თქვა, რომ პრიორიტეტი ჩვენთვის არის როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ასევე მრავალშვილიანი ოჯახებით, ასევე სოციალურად დაუცველები. მაგალითად, სოციალურად დაუცველ მრავალშვილიანებზე გაიცემა ერთჯერადი დახმარება ყოველ მესამე და შემდგომ ბავშვზე, რომელიც 2014 წლის ოქტომბრის ფრიდან გაორმაგდა და თუ ადრე იყო 400 ლარი, მესამე ბავშვზე გახდა 800 ლარი, შესაბამისად მეოთხე ბავშვზე 5000 ლარი და ყოველ მეხუთე და შემდგომ ბავშვზე 1500 ლარი. ეს არის ერთჯერადი. ეს არის ერთჯერადი. გარდა ამისა, არის ყოველთვიური დახმარება სოციალურად დაუცველ ოჯახებზე, რომელიც მესამე ბავშვზე იყო 25 ლარი, ანუ ყველა ბავშვზე იღებდნენ 25-25 ლარს და ეს 2015 წლიდან ასევე გაორმაგდა და გახდა 50 ლარი. თითოეულ ბავშვზე, ну 18 წლამდე იგულისხმება. არ შემიძლია არ შევეხო აგრეთვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართულებით დაგეგმილ ორ ახალ პროგრამას. პირველი ეს არის უსინათლო პირთა ერთჯერადი დახმარების პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს დაახლოებით 900 ლარის ოდენობით ერთჯერადი დახმარების გაცემას წელიწადში 3ჯერ. ეს ბიუჯეტია წარმოდგენილი და აგრეთვე სოციალურად დაუცველი ინვალიდი ბავშვების დახმარებას. ეს არის ასევე ახალი პროგრამა და რომელიც არის წლის განმავლობაში ერთჯერადად 800 ლარის ოდენობით. აი მედიკამენტებს რაც შეეხება ასეთ ტიპის ადამიანებს არის თქვა. რა თქმა უნდა, ეს არის ასევე ერთ-ერთი ძირითადი პროგრამა ჩვენი სამსახურის, ეს არის ეგრეთ წოდებული სამედიცინო და სოციალური სერვისების დაფინანსების პროგრამა, რომელიც რომელიც კომისიური წესით ხდება გადაწყვეტილებების მიღება და შემოსული განცხადებებიდან გამომდინარე ხორციელდება როგორც ოპერაციების, როგორც მედიკამენტების, როგორც სხვადასხვა რეაბილიტაციის კურსის დაფინანსება. ამ შემთხვევაში ჩვენ 2014 წლის სექტემბრიდან, მაშემდეგ რაც არჩევნებით უკვე მოხდა თბილისის მთავრობის ცვლილება, გამოვყავით სხვადასხვა პრიორიტეტული ჯგუფები, ესენი იქნება სოციალურად დაუცველები 100,000 ქულამდე, მრავალშვილიანი ოჯახები, მარჩენილი და კარგული ოჯახები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათი ოჯახის წევრები, ვეტერანები და აგრეთვე გარდა იმისა თუ არ მიეკუთვნება ადამიანი ამ კატეგორიას, მაგრამ გააჩნია მძიმე დაავადება, როგორც არის ონკოლოგიური, როგორც არის სისხლის მიმოქცევის დაავადებები და ასე შემდეგ, ასევე ამ კატეგორიის ადამიანებზე ხორციელდება ან სრულიად ნაწილობრივი ფინანსური დაფინანსება სხვადასხვა სამედიცინო საჭიროებისთვის. ძალიან საინტერესო მარტო ხელა დედებთან დაკავშირებით ადრეც იყო ამაზე საუბარი, რაიმე ტიპის დახმარება აი ამ კატეგორიის ადამიანებზე, ვინ ითვლება მარტო ხელა დედად? ეს არის კანონი. ეს
ეს პირდაპირ თბილისის მერის კომპეტენცია არ არის, ვინაიდან თვითონ განსაზღვრა თუ ვინ არის მარტო ხელადე და ჯერჯერობით ესეთი თნება არ არსებობს, თუმცა მე როგორც ინფორმაცია მაქვს, პარლამენტი აპირებს ამ მიმართულებით მუშაობას და ამ სტატუსის განსაზღვრას, როგორც ეს პარლამენტმა 2015-16 წლების სტრატეგიაში წარმოადგენს. სრულად მარტო ხელები რა შემთხვევაში არიან ესეთი ადამიანები, თქვა ხო არიან ადამიანები მარტო ხელ, თუნდაც ქალბატონები, მამაკაცები, რომელსაც არც სამუშაო აქვთ, არც არავინ არ ყავთ, ასეთი ტიპის ადამიანებზე არის რა? ჩვენ ძირითადად ვეყნობით სოციალურად დაუცველთა ბაზას. ანუ სოციალურ ბაზაში და ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას უკვე სოციალურად დაუცველთა ბაზიდან, სწორედ იმ ბავშვებიდან ინვალიდების შესახებ, უსინათლოების შესახებ, ასევე მარტოხელა პენსიონერების შესახებ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენთვის სოციალურად დაუცველთა ბაზაში რეგისტრაცია, ეს არის საფუძველი სოციალური დახმარების გაცემის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი საფუძველი. ვინაიდან ჩვენ გვაქვს ისეთი პროგრამებიც, რომელიც სოციალურად დაუცველი სტატუსს არ ითვალისწინებს და არის მიბმული სხვადასხვა კატეგორიაზე, მაგალითად იგივე ვეტერანების ერთჯერადი დახმარება, იგივე არის ესეთი პროგრამა მერიაში, ხორციელდება 100 წელს მიღწეულ პირთა დახმარება, რომელიც ჩვენ გავაურმაგეთ 2015 წლიდან და ფაქტიურად 2.5-ჯერ გაიზარდა 1000-ლარია, ვინაიდან ეს ნუ ღაწლმოსილ ადამიანებს და ხანდაზმულ ადამიანებს ჭირდებათ დახმარება, ვეტერანების დახმარებაც მათ შორის ერთჯერადი გაორმაგდა და გახდა 700 ლარი. ანუ მრავალი სხვადასხვა მიმართულებით განხორციელდა ჩვენს მიერ ამ სოციალურ დახმარებას. თუმცა არის ერთჯერადი, რაც ეს არ არის ყოველთვის. ზოგი ერთჯერადი, ზოგი მრავალჯერადი. იგივე მაგალითად თავიღოთ კომუნალური სუბსიდია, კომუნალური სუბსიდია სოციალურად დაუცველებზე, როგორც ეს მერის წინასაარჩევნო დანაპირები იყო, ასევე გაორმაგდა 2015 წლიდან. სმენელი ყავს, მოდით მოუსმინოთ, აი ეს ყურსასმენი გაიკეთეთ და გისმენთ აღმოჩენებს. გისმენთ. გამარჯობათ. მე ვარ პირველი ჯგუფის უსინათლო. სოციალურ დაუცველობის ბაზაში 129 ქულით. მე რა შეგავათი მექნება და ისა რაღაცა დახმარებებზია ლაპარაკი და ვერ გავიგე კარგად. ანუ კარგი, დიდი მადლობა. შა, კი ბატონო, უპასუხეთ და ანუ ეს ქალბატონი როგორც პირველი ჯგუფის უსინათლო 129000 ქულის ქვევით ყოფი ადამიანი მიიღებს იმ ერთჯერად დახმარებას, რომელიც ჩვენ თვით წელიწადში 900 ლარის ოდენობით, ანუ გაცემა მოხდება წელიწადში 3ჯერ, მაისის, აგვისტოსა და დეკემბრის თვეებში. იცით რა არის საინტერესო, ქულებთან დაკავშირებითაც მოდით რომ განმარტება გავაკეთოთ. აი ყველაზე დაბალ ქულიანებს ამ მხოლოდ წელიწადში ერთჯერადი დახმარება ეძლევათ თუ აქაც არის რაღაცნაირად დიფერენციაცია? არ არის, რა თქმა უნდა, ქულობრივი დიფერენციაცია არის ამ სოციალურ დახმარებებში, რაც იყო, ანუ ფაქტიურად რაც ხდებოდა წლების განმავლობაში ის დარჩა. ჩვენ უბრალოდ რაოდენობა გავზარდეთ თანხის, ხოლო რაც არისო იქ ჩვენ ქულის რაოდენობა გაიზარდა. მაგალითად იგივე უსინათლოების შემთხვევაში არის ქულა 150000 ქულის ქვევით, იგივე ბავშვების შემთხვევაში, შეშემო ბავშვების შემთხვევაში არის 100000 ქულის ქვევით, იგივე ერთჯერად დახმარებაში არის აგრეთვე 100000 ქულის ქვევით. ისევე ჩვენ ერთ-ერთი ახალი პროგრამა არის კიდე ყველა ახალშობილზე, რომელიც ასევე სოციალურად დაუცველია, 500 ლარიანი ერთჯერადი დახმარება გაიცემა და ისიც არის 100000 ქულის ქვევით. ანუ საკმაოდ მრავალმხრივი სოციალური დახმარებები არის შეთავაზებული წელს. საინტერესო, ეს ადამიანები რომელად არიან ინფორმირებულები ამ დახმარებების თაობაზე? ჩვენ ვიყენებთ აბსოლუტურად ყველა საშუალებას, რამდენიმე კვირის წინ სპეციალური პრესკონფერენციას ჩატარდა ამ მიმართულებით და ყველანაირად მზად ვართ, რომ ეს ინფორმაცია იყოს მიწვდილი მოსახლეობისათვის. მალე გავალთ რეკლამაზე, უბრალოდ კითხვა მინდა დავსვა და შემდეგ შეგვიძლიათ რომ რეკლამაზე გავიდეთ და რომ დაბრუნდებით ისევ ამ ქულებთან დაკავშირებით. ძალიან ხშირად იყო ხოლმე უკმაყოფილება, როგორ ითვლიდნენ ქულებს, თქვათ, და ბევრი ამბობდა რომ ამ სოციალურ დაუცველთა სიებიდან ამოვარდნენ და ისინი აღარ მოხდნენ აქ და ასე შემდეგ. როგორ ხდება ქულებს? აი სოციალური მუშაკი როდესაც მიდის ადგილზე, როგორ ითვლის ამ კულას და არის თორე გარკვეულწეს? რომ ეს მერის პრეროგატივა არ არის, რა თქმა უნდა, ამას ახორციელებს ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტო. შესაბამისად მე მხოლოდ ის შემიძლია გითხრათ, რაც გარედან დანახული თვალით ჩანს, ვინაიდან მე არავარ ინფორმირებული ამ თემაზე, თუმცა დაანონს და რამდენიმე დღის წინ რომ იწყება უკვე პილოტი ახალ ფორმულაზე, ანუ ახალ შეფასების სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით და შესაბამისად მნიშვნელოვანი ცვლილებები არის განხორციელებული, როგორც აღნიშნული არის ამ მიმართულებით და თავისთავად მუდმივი სრულყოფა ამ მიმართულებით იქნება იმის გარანტი, რომ უფრო ეფექტურად მოხდეს ამ შეფასების სისტემის
კი ბატონო, კარგით, რეკლამა გვაქვს ორი წუთით და დავბრუნდებით და გავახცელებთ საუბარს. რა ხდებოდა, რა ხდება და რა მოხდება თბილისში? ტოკ-შოუ თბილისის დროით. ეკა ვებხვაძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში თბილისის მერის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროსი გელა ჩივიაშვილი გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი 2912-1188 2912-1189 გადაცემის ბოლო ნაწილი ასე რომ რეაქტიურად და შეგიძლიათ დარეკოთ და დასვათ კითხვები ბატონ გელასთან. ბატონ გელა, მოდით ტრანსპორტთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, აი ამ კუთხით რა შეღავათები აქვს და რა კატეგორიის ადამიანებს უწესდებათ შეღავათები დღეს დედაქალაქში? ესე იგი, დღეს თბილისში მოქმედებს შეღავათები, რომელიც ხორცელდება და ვრცელდება სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებზე, ისე ჯგუფებზე, როგორიც არის სოციალურად დაუცველი ოჯახები 50 სეკულის ქვევით, ასევე პენსიონერები, ასევე პედაგოგები, სტუდენტები, უსინათლო პირები და ასე შემდეგ, ანუ ფაქტი ვეტერანები, ანუ ფაქტიურად ვრცელდება ყველა იმ კატეგორიაზე, რომელიც მიეკუთვნება ამა თუ იმ ძიმე სოციალურ კატეგორიას. ამ მიმართულებით მერიიდან საკმაოდ დიდი თანხა იხარჯება, ეს არის და 60 მილიონზე მეტი ლარი. და შესაბამისად 2015 წლიდან მინდა ვთქვა, რომ კიდევ უფრო გაიზარდა ეს შეღავათები და თუ ადრე მაგალითად ვერ სარგებლობდნენ ბაგა-ბაღის პედაგოგები, დაემატა ასევე ბაღების პედაგოგები და დაემატა ასევე სხვა კატეგორიის ადამიანები, რომლებიც ისარგებლებენ როგორც მუნიციპალური ტრანსპორტით, ასევე მეტროთი და ასევე მიკროავტობუსებით. ანუ ეს სამივე განსხვავდება. მაგრამ სპეციალური დამადასტურებელი ცნობები ხომ არა, როგორც ისეთური პლასტიკური ბარათები, რომელიც გაიცემა მერიიდან და შესაბამისად ხდება ამ პლასტიკური ბარათების შემდეგ ადმინისტრირება ამ გზავრობით. არჩი თქვენამდე გეხება დღეს აბესაძემ თქვა საკრებულოში, რომ მინონახრით ცირდება ბაგა-ბაღების დაფინანსება. თქვენ თუ გაქვთ ამაზე? მე ვიყავი საკრებულოში, ახლა რა პირდაპირ ჩემს სამსახურში არ შემოდის, მაგრამ იქ განმარტებული იქნა, რომ ეს 1.5 მილიონი არის ტენდერებიდან შემოსული ეკონომიები, რომელიც უბრალოდ გადადის სხვა მუხში და მერი სხვა სერვისის განვითარებას ეხება, ანუ ისე თბილისელებს ხმარდება. ანუ შესაბამისად, ახლა მერიის ერთი მუხლიდან, ბიუჯეტის ერთი მუხლიდან მეორეში გადატანა, ეს არ გულისხმობს რაიმე სერვისის შეფერხებას. ეს იყო ტერიტორიების კეთილმოწყობიდან დარჩენილი, ბაღების კეთილმოწყობიდან დარჩენილი ეკონომიები, რომელიც ფაქტურად მოხმარდება ხასორის და ერთი რეპლიკა მინდა გავაკეთო, რომ თუ ბატონი აბესაძე ასე ზრუნავდა ბაღებს, 50 ბაღი რატომ გაყიდეს მაშინ? ჩვენ ბაღებს ვაშენებთ და საინტერესოა გაყიდული ბაღები. ეს ისე ჟღერდა, რომ განმარტებაც ალბათ იყო საჭირო, რა დაფინანსება უმცირდებათ ბაგა-ბაღებს? ეს ისედაც ძალიან მწირია, მე ვფიქრობ, საკვებს გულისხმობ ბავშვებისთვის ბაღში. პირიქით, ბაგა-ბაღების დაფინანსება 2014 წელთან შედარებით გაზრდილი არის და 91 მილიონი არის ბიუჯეტში გათვალისწინებული. შესაბამისად მე უბრალოდ ვიცნობ იქ არსებულ სიტუაციას, რომ შემოდიოდა სანამ მოხდებოდა ჩვენი სამსახურის რეორგანიზაცია, რომელიც იყო და ანუ აქედან გამომდინარე არანაირ ფინანსების შემცირებაზე არ არის პირიქით, მუდმივად ხორციელდება იმის დაანონსება, რომ ყოველ დღე თითმეს დაანონსება ხდება, რომ შენდება ახალი ბაღი თბილისის სხვადასხვა უბნებში, სხვათა შორის იმ უბნებში, რომლებშიც ადრე საერთოდ გაუქმებული იყო და წლების განმავლობაში ბაგა-ბაღის შენობები დაკავებული ჰქონდათ სხვადასხვა ორგანიზაციებს, მათ შორის ყოფილ მართველ პარტიასაც, და დღეს ხდება უბრალოდ დაბრუნება იმ ფუნქციის, რომელიც ბაგა-ბაღებს ჰქონდათ. კონტრო არ არის საკმარისი აღკვეთილი, რომ ბავშვების მიღებით პროცესი როცა იწყება, არის მუდმივად პრობლემები. ადმინისტრირებაში იყო მნიშვნელოვანი გაუმჯობესება 2014 წლის სექტემბრიდან დღემდე ბაგა-ბაღებს, თუმცა გასაკეთებელი რა თქმა უნდა და სრულყოფილი რო გახდეს ადმინისტრება ბევრი არის და ამას მერი ახორციელებს. შეშემო პირებთან დაკავშირებითაც იქნება გითხრათ გადაცემის დასასრულს კიდევ და მე მინდა თქვა, რომ ანუ შეშემო პირები მერიის ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი არის, რომელიც გაცხადებული იქნა ასევე მთავრობის ცვლილების შემდეგ თბილისში. მერთან შეიქმნა სპეციალური საბჭო, რომელშიც არის წარმოდგენილი 11 არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც მუშაობენ ამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართულებით. ამ საბჭოს აღმასრულებელი მდივანი გახლავთ ბატონი რატიონა თამიშვილი, რომელიც ამავე დროს მერიის თანამშრომელი და რომელიც ყველაზე კარგად იცის ამ თემის პრობლემები და შექმნილი არის იქ ასევე თემატური ჯგუფები სხვადასხვა მიმართულებით და მერია ფაქტიურად ამ მიმართულებით საკმაოდ მრავალმხრივი პროგრამები დაიწყო. ერთ-ერთი პროგრამა, რომელიც მინდა აღვნიშნო,
მომნიშნო არის შემოპირთა ინტეგრაციის, საზოგადოებაში ინტეგრაციის პრობლემა და ამ პროგრამის ფარგლებში პირველი პროექტი, რომელიც დაფინანსდა, ეს იყო უსინათლოებისათვის გამყოლის დაფინანსება, რომელსაც ისინი წლების განმავლობაში ითხოვდნენ, მაგრამ რატომღაც არ ხორციელდებოდა. ეს დაანონსდა და 1 აპრილიდან დაიწყო ეს პროექტი და ამ მიმართულებით მერიამ თავის თავზე აიღო 80 ტოტალურად უსინათლო ადამიანისათვის რამდენიმე გამყოლის დაფინანსება. ისინი დაეხმარებიან ამ უსინათლოებს სამედიცინო დაწესებულებებთან, სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებებთან ინტეგრაციაში. ანუ კონკრეტული პირები იქნებიან ადამიანები, რომლებიც დაუტოვებს. პირები, რომლებიც ვერ გამოდიან სახლიდან და ვერ გადაადგილდებიან და არ აქვთ საშუალება, რომ დაიქირაონ ადამიანები და რომ დაეხმარონ მათ გადაადგილებაში, ამ გამყოლი ადამიანების დაფინანსება აიღო მერიამ თავის თავზე და წლის ბოლომდე უზრუნველყოფილი იქნებიან ეს 80 ტოტალური უსინათლო ადამიანი. ასეთი გამყოლით 80 ყავს ხო? ანუ ეს თვეში 80 არის, თორე საერთო ჯამში წარმოდგენილი სტატისტიკით არის 250-მდე ტოტალური უსინათლო. 250? აა რა შეეხება სხვა შეღავათებს? თბილისში დიახ, თბილისებს საუბრობთ ხა? სხვა შეღავათები აქვთ მათ რაიმე გარდა ამ? რა თქმა უნდა, ანუ როგორც აღნიშნეთ, ჩვენ დავიწყეთ ახალი პროგრამა, რომელიც გულისხმობს ერთჯერადი სოციალური დახმარების გაცემას მათთვის, წელიწადში 900 ლარის ოდენობით, აგრეთვე ტრანსპორტის შეღავათი აბსოლუტურად ყველა მუნიციპალურ ტრანსპორტში, მეტროში, მიკროავტობუსებში და აგრეთვე სხვადასხვა მერის სხვა სატრანსპორტო საშუალებებში და შესაბამისად ისინი მონაწილეობენ აგრეთვე ყველა სხვა სოციალურ პროგრამებში, როგორიც არის იგივე კომუნალური სუბსიდია, როგორიც არის იგივე სხვა სოციალური დახმარებები, იმიტომ რომ სხვადასხვა სამედიცინო საჭიროებებში ისინი პრიორიტეტულ ჯგუფს წარმოადგენენ. პირველ ადგილზე არიან და ქართული შეღავათი არ ამარტო უსინათლოები, არამედ ყველა შეშემო პირი. ამ შემთხვევაში ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს, უსინათლოა, ეძლზე მიჯაჭულია, ცერებრალური დამბლის ბავშვია თუ რა დაავადება. ამ შემთხვევაში, როდესაც ხდება რესურსების განაწილება იგივე ოპერაციების თუ იგივე მედიკამენტების თუ სხვა სოციალური მიმართულებით, ისინი პრიორიტეტულ ჯგუფში დგანან ჩვენთვის. ხოსე, ძამწავე დიდგა პანდუსების თემაც და აი სამეურვეო საბჭოს ფუნქცია, რომელიც მერთან არის შექმნილი, სწორედ ერთ-ერთი ის არის, რომ მონიტორინგი გაუწიოს ყველა იმ პროექტს, რომელიც განხორციელდება მერიის მიერ და მათ თემატურ ჯგუფში ერთ-ერთი თემატური ჯგუფი არის სწორედ პანდუსებთან დაკავშირებული თემები და ამ საბჭოს ხდომა ორი კვირის წინ გაიმართა და მერმა მისცა დავალება შესაბამის სამსახურებს, მერი არის თავმჯდომარე ამ საბჭოსი და მერმა მისცა დავალება ამ შესაბამის სამსახურებს, რომ მოახდინონ მთლიანად ინვენტარიზაცია იმ შენობების, რომლებიც საჭიროებენ პანდუსებს და შემდეგ მოხდება უკვე თუ კერძო ორგანიზაცია, სხვათაშორის მინდა აღნიშნო, რომ ორმა კერძო ორგანიზაციამ, ეს არის ჯეოსელი და ეს არის PSP, რომელმაც გამოიჩინა თავისი ინიციატივით და დაიწყო თავისი ყველა სერვის ცენტრის ადაპტირება და პანდუსების გაკეთება. დავალდებულება შეიძლება ალბათ გარკვეული რაღაცა ბეკეტები უნდა არის დადგენილებით, უკვე ნებართვების გაცემის დროს ადაპტირება ერთ-ერთი აუცილებელი მოთხოვნა არის. სმენელი ყავს, მოდით მოусმინოთ, გისმენთ აღამშვიდობ. Алло. Алло. დიახ, ჩაუწეთ რადიო, მიმღებს, გისმენთ. იენელთვალე. მე 80 წელს გადაცილებული, 83 წლის უსინათლო ვარ. დიაბეტი დაავადებული. თუ მოძრაობა და არედი გასვლა კი არა, ვერ მოძრაობ, ისე წესი ვარ. რაიმე შეღავათი არ შეიძლება მე მქონდე. გეთ დიდი მადლობა. მოდი, ბატონო, ვისაუბრა, მაგრამ მოდით ამ სპეციალისტვის რომ განმარტოთ, რა შეღავათები შეიძლება კონდეტას. კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, ვინაიდან უსინათლოთა კატეგორია, ეს არის ერთ-ერთი მძიმე კატეგორია სოციალური. კიდევ ერთხელ ჩამოყალიბდები, რომ ადამიანები უსინათლოები, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები 150,000 კულის ქვევით წლის განმავლობაში, მერის ბიუჯეტიდან მიიღებენ 900 ლარს ერთჯერად. უსინათლოები სარგებლობენ მუნიციპალურ ტრანსპორტზე შეღავათებით, უსინათლო პირები სარგებლობენ სხვადასხვა სოციალური პროგრამებში და სამედიცინო სერვისების დაფინანსების დროს პრიორიტეტით, ანუ პირველ რიგში სხვა, რა თქმა უნდა, შეშემო პირთა თემთან ერთად.
და უსინათლო. მათ ყოველთვიური დახმარება არ ეძლევათ. მათ ყოველთვიური აქვთ პენსია და ფაქტურად პენსია მათი არის 150 ლარი და მერია მათ მისცემს უკვე წლის განმავლობაში სამჯერ ჯამში 900 ლარს. რომელიც თქვით უკვე რომ სამჯერ შეუძლიათ აღება. ეს იქნება ფაქტურად, ანუ მათ არაფერი არ მოუწევთ, არსად მისვლა არ მოუწევთ, ამის ბაზა ჩვენ გვექნება და პირდაპირ ჩაერიცხებათ ანგარიშზე. რაც შეეხება კიდევ სხვა შეღავათს უკვე აღნიშნე, რომ შეშმო პირთა ინტეგრაციის პროგრამა, რომელიც დაიწყო, პირველი პროექტი სწორედ იყო უსინათლო პირების პროექტი, გამყოლის პროექტი, რომელიც ჩვენ დააფინანსეთ და 1 აპრილიდან ამოქმედდა. სწორედ ამ ქალბატონს შეუძლია რომ ისარგებლოს, თუ სახლიდან გასვლის საშუალება არ აქვს, თუ არ აქვს იმის საშუალება, რომ სადმე მივიდეს, სწორედ გამყოლის ან წარმომადგენლის. ეს გამყოლის როგორ უნდა თქვენ დააკავშირდეთ? თუ აი ადამიანებს ვერ გადაიხსნათ, თვითონ აღელიცხული ყავს უსინათლოთა კავშირს, რომლის წევრიც არის რამდენიმე ათასი უსინათლო პირი, მათ შორის თბილისში, მათ ყავთ გამოყოფილი სპეციალური ადამიანები, რომლებიც ინფორმაციას ჩვენთან არის წარმოადგენლები და ისინი თვითონ ახორციელებენ უკვე ტოტალური უსინათლოებისათვის ამ გამყოლის დანიშნას და შესაბამისად ყველა იმ დაწესებულებაში მისვლასთან და კავშირები დახმარებას, სადაც მათ ჭირდებათ შესაბამისი. კი ბატონო, ისა ბატონო, გელა ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, ახლა ამ ენერგო ვაუჩერებზე ძალიან ბევრი ითქვა, მესმის რომ რაღაცნაირად თამოწურული და ყველა ინფორმირებული ამაზე, ხო არ იგეგმება რამე ამ ვაუჩერებთან დაკავშირებით? ესე იგი, კომუნალური სუბსიდიის ვაუჩერთან დაკავშირებით უბრალოდ მართლა ბევრი ითქვა, დაიწერა და შემიძლია გავიმეორო ის, რაც ითქვა, რომ არ დადასტურდა ის, ესე ვიტყოდი, პოლიტიკური სპეკულაცია, რაც ხორცელდებოდა, რომ თითქოს ჩვენ თანხები დავაკელეთ, თითქოს ხალხს დააკლდა. იანვარი, თებერვალი და მარტი პრაქტიკულად აღმოჩნდა, რომ არავის არაფერი არ დაკლებია, როგორც ვაანონსებდით, ზუსტად ისე მოხდა, როგორც იყო 2014 წელს, ხოლო ნოემბრისა და დეკემბრის თვეებში ჩვენ უკვე შევთავაზებთ ახალ მექანიზმს თბილისის მოსახლეობას, როდესაც სოციალურად დაუცველებს, ისედაც გაუორმაგდათ იანვრის თვიდან და რა თქმა უნდა შეუნარჩუნდებათ მთელი წლის განმავლობაში, ხოლო იმ ადამიანებს, რომელთაც საჭიროება ექნებათ უფრო მეტი, ახალი მექანიზმით მიიღებენ ამ სუბსიდიას. ანუ საუბარი არის იმ ადამიანებზე, რომლებიც არ არიან სოციალურად დაუცველები, მაგრამ საჭიროება აქვთ ზამთრის პერიოდში ამ სუბსიდიებს. ბოლო კითხვა, მოდით, ბოლო მსვენელი შემოვიყვანოთ გისმენთ საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, ქალბატონო, კითხვა მაქვს ასეთი, რომ ჩემი დედამთილი არის უსინათლო უკვე 10 წელია. პირველი ჯგუფის ინვალიდია. დიახთა. ესა რა ქვია, არ არის უსინათლოთა კავშირის წევრი და ამ დახმარებას, რომელიც ბატონმა გელა მახსენა, მიიღებს თუ აი ეს გარკვევა მინდა ამისი. კავშირის წევრობა არ არის საფუძველი ამ დახმარების მიღების. ანუ კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ ამ დახმარებას მიიღებენ ის უსინათლოები, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველთა ბაზაში და გააჩნიათ 150,000 ქულის ქვევით ქულა შეფასება. კი ბატონო, მე მგონი განმარტება უკვე იყო ამაზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. მსმენელებს შევახსენებ, რომ თბილისის მერის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროსი გელა ჩივიაშვილი ბრძანდებოდა დღეს ჩვენს ეთერში. დიდი მადლობა მას მოგზაურობისთვის და განმარტებებისთვის. მადლობა თქვენ რომ გისმენთ. მომდენო პარასკევს შეხვდებით ერთმანეთს. თქვენ კი დარჩით ჩვენ სტალღაზე, წინ საინფორმაციო გამოშვება გელოდებათ, ახალი ამბები ნახვამდის. პრობლემები, რომელიც აძუხებს თბილისელებს. აქტუალური თემები და შეკითხვები, რომლებზეც პასუხს უშუალოდ სახელმწიფო მოხელეები გასცემენ. რა ხდებოდა, რა ხდება და რა მოხდება თბილისში? Talk show თბილისის დროით. ეკავე ფხვაძესთან ერთად. Talk show.